მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროსარხის სტუმრებო ტაროსარხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი ასეთ თემაზე ტაროს გაშლა როგორი პიროვნება ის ვინც გაინტერესებს როგორი პიროვნება რა სიკეთის ან რა ბედნიერების მოტანა შეუძლია მას ამ დასათაურებით ჩვენ ერთი ვიდეო ჩაწერილი გვაქვს არა ერთი მაგრამ ყველა სხვადასხვა ინფორმაცია, ხო? ყველგან. Და შეიძლება აქ სხვადასხვა ინფორმაცია იყოს. ამიტომ კიდევ ერთხელ შლი აი ამ დასათაურებით ტაროს და შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს. ნახოთ აბა ტაროს გაშლა, როგორია ის თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება? როგორია თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Darcit videos bolunde visat sa intereseps es sakitkhi. Pirveli rasiketis an rabednirebis rasiketis an rabednirebis motana sheuzlia mas. Ra tsudis motana sheuzlia mas tkventvis, ra fekhit shemovida tkven tskhovrebashi. Shemdeg ras fikrobs samomavlot. Meotkhe misi gznoba tkvens mimart. Mekhute rogori khart mis tvalshi nakhot. Pirveli რასიკეთის ან რაბედნიერების მოტანა შეუძლია ამ პიროვნებას თქვენთვის. პირველი აქ ჩანს ტუზის თასები მოვიდა. ტუზის თასები ამოვიდა. ეს არის პიროვნება, რომელიც არის სხვათაშორის ძალიან პოზიტიური, მაგრამ თან არაფერი, მაგრამ ემოციური. პოზიტიური, მაგრამ ემოციური. რასიკეთის ან ბედნიერების მოტანა შეუძლია მას. Și batona. Ეს პიროვნება შეიძლება დიდი ალბათობა არის, დიდი პერსპექტივა არის, რომ თქვენი მეუღლე გახდეს. Აქ ჩანს საკურთხეველი, თითქოს სამყარო გიწყობთ ხელს ამ ურთიერთობაში. Აბა ახლა შევხედოთ რა არის ის ცუდი, რაც შეიძლება მოგიტანოთ მან. მეორე. Რა არის ის ცუდი, რაც შეიძლება მოგიტანოთ. Პიროვნება, რომელიც ჩანს როგორც შეუმდგარი, რაც პატარა ბიჭივით იქცევა. Da, შეიძლება იცით ნერვები მოვიშალოთ კიდევაც რამდენჯერმე ნერვები იმიტომ რომ ჩამოუყალიბებელია იცით ჩამოუყალიბებელი ადამიანი თავისი ლაპარაკით თავისი გამოხტომებით თავისი მიდგომებით რაღაცა საკითხის მიმართ აბა შევეკითხოთ ერთი ამ პიროვნების განწყობა თქვენს მიმართ ნახეთ როგორი სულთასულის ადამიანია როგორი მიამიტი ადამიანია სამყაროს როგორ უყვარს ეს ადამიანი შეხედეთ მოკლედ ვიზიტაც ფიქრობ თქვენ იმდენად სუბტასულის არო ხანდახან ფიქრობთ რომ ვინ არის და გონიათ რომ ნამდვილად რაღაცას მალავს ანუ ზარაფერს არ მალავს ეს არის ისეთი როგორც არის იმდენად ბრიყვია იმდენად კეთილია რომ დღევანდელ პირობებში დღევანდელ სიტუაციაში ცოტა დაუჯერებელიც არის ასეთი ადამიანი რომ შეგხვდეთ რომ ის ნამდვილად ის არის თუ თამაშობს ფიქრობთ ალბათ ხო, რა არის ის ცუდი, რისი მოტანა შეუძლია მას თქვენთვის, ნახოთ. Რა არის ის ცუდი, არაფერი ცუდი არ არის. ეს ადამიანი თავისი გზით მოდის, პატიოსანი, თავისი პოზიტივები აქვს, აგრეთვე თავისი ინტერესი აქვს თქვენს მიმართ, სიყვარული, ინტერესი და აგრეთვე რაღაცა სურვილი, რაღაცა კი არა, პირდაპირ გეტყვით, სურვილი აქვს. სურვილი აქვს თქვენთან სიახლოვის. მესამე თქვენს მიმართ რას ფიქრობს სამომავლოდ ეს კონკრეტული პიროვნება მესამე აი რას ფიქრობს თქვენი კონკრეტული პიროვნება თქვენს მიმართ ეს ადამიანი იქნება შესანიშნავი მეუღლე თქვენთვის მონეტების მეფე მე მგონი თქვენ იცით ჩემგან არაერთხელ მითქვამს რომ ეს ადამიანი არის შესანიშნავი მეუღლე ეს ადამიანი იქნება შესანიშნავი мама ეს ადამიანი მოკლედ ყოველ მხრივ კარგი მამაკაცია და მინდა გითხრათ რომ იქნებით ბედნიერი მის ხელში. პიროვნება რომელსაც ყველაფერი ოჯახისთვის ენდომება. პიროვნება რომელიც იქნება აგრეთვე მორწმუნე ეკლესიურიც გესმით. ის ზურგს არ შეაქცევს ტაძარს. აი სწორედ აი ეს არის მისი დამსახურება რომ სამყარო მასთან ძალიან ახლოს არის. მოდეთ შემოგარგებო მიბაზეთ ასეთ ადამიანებს. ნახეთ როგორი ტოლვა აქვს თქვენს მიმართ შეხედეთ კვერთხების რაინდი. Კვერთხების რაინდი ეს არის სურვილი, რომელიც აი პირდაპირ არავის არ უგდებს ყურს და პირდაპირ მოდის თქვენკენ და გეუბნებათ, რომ გამომღევიცოლათ. Აი როგორც ზღაპრებში არის, დიახ, როგორც ზღაპრებში, აი ზუსტად ისე.
მეოთხე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ ნახოთ. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. ნახეთ, ეს ადამიანი ყველაფერს გააკეთებს, რომ თქვენი გული მოიგოს. Არის ბევრი წინააღმდეგობა, არის ბევრი ბარიერი, რომ გადალახოს ამ ადამიანმა და თქვენი გული მოიგოს, ასე ვთქვათ. Შეიძლება ესენი იყვნენ თქვენიანები, შეიძლება ეს იყოს თქვენშიც, რომ რაღაცა თქვენ არ მოგწონდეთ ამ პიროვნებაში. Საერთოდ როგორ ხდება ხოლმე, როცა ვუყვარვართ ადამიანს, ხო ზუსტად ის არ გვინდა. Აი, როცა არ ვუყვარვართ და როცა არის მიუწვდომელი და დაუმორჩილებელი, ზუსტად ის გვიყვარს ხოლმე. Ეს პიროვნება გთავაზობთ თავის გულს, თავის სულს. Ამიტომ, სანამ რაღაცა გადაწყვეტილებას გააკეთებთ, აწონ დაწონეთ ყველანაირად. Იქნება ისეთი პიროვნება იყოს, ვისთანაც თქვენ ბედნიერი იქნებით, ხო? ვისთანაც ბედნიერი იქნებით, ამიტომ დაფიქრება ღირს. Შემდეგ ნახოთ ეს პიროვნება. ოპა, აი, ამოხვედით თქვენი მისგვერდით. Ნახეთ. Აი, ამ ქალის გამო. Ეს თქვენ ხართ. Აი, თქვენს გამო ეს ადამიანი რა თქმა უნდა ნახეთ. Როგორ ემოციურ წნეხს გადის ეს ადამიანი. Უნდა ხართ იგი შემდე უყვარ ხართ. Უნდა თქვენთან ურთიერთობა, უნდა თქვენთან ოჯახის შექმნა. Მაგრამ თქვენ განზე იყურებით. Დამიჯერეთ მე თქვენ ინანებთ. Ინანებთ, რატომ იცით თქვენ უბრალოდ აი ასეთი განზე გადგომით. Თან როგორი სიტუაცია, იცით, მოგწონთ ეს ადამიანი, მაგრამ რაღაცნაირად არ ვიცით, თქვენ თავზე გაქვთ ძალიან დიდი წარმოდგენა, თითქოს მართლა დედოფალი იყოთ, ხო? თქვენ თავზე გაქვთ დიდი წარმოდგენა და იყურებით სხვა მიმართულებით, თითქოს სხვას ეძებთ. Მაგრამ ეს რეზერვში ხართ. ყველაზე ბოლოს ალბათ ამ პიროვნებას მიხედავთ, მაგრამ საშიშროება ის არის, რომ შეიძლება ეს პიროვნება ყოველთვის იცით რა, ერთხელაც მობეზრდეს რაღო. Შეიძლება ერთხელაც მობეზრდეს ეს ხვეწნა და უბრალოდ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან და აი მე რაღა შვებით, ხო? Მე დარჩებით მარტო. Აღარც რეზერვი გეყოლებათ და აღარც ის თაყვანისმცემლები აღარ იქნებიან თქვენს ირგვლივ, რომლებსაც მოიაზრებთ და უშუალოდ თქვენ სამომავლოდ. Როგორ თქვენი მეორე ნახევრები. Აი აქ ესეთი სიტუაცია. Მე მისი გრძნობა თქვენს მიმართ შევეკითხეთ ეს, არ მახსოვს. Მისი გრძნობა თქვენს მიმართ ნახოთ. Მისი გრძნობა თქვენს მიმართ, თქვენ ხართ მისთვის აი პირდაპირ არ ვიცი. აქ ჩანს როგორც ქურუმი ქალი, აი როგორც ქალღმერთი ისე გიყურებთ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თქვენ ხართ ცოტა ცივი ქალბატონი და თან გულჩათხრობილება შეხედეთ ნახეთ. ნახეთ როგორ ჩანხართ აი დედოფალი, თასების დედოფალი. ცივი ქალბატონი, დაფიქრებული. Შემდეგ ნახოთ რა ხდება. მეხუთე, როგორი ხართ მის თვალში? მის თვალში ხართ მიუწვდომელი. მის თვალში ხართ ამოუცნობი. მის თვალში ხართ და მას გონია, რომ ამ ურთიერთობას არასოდეს არ ეშველება და ეს ურთიერთობა რომ არასოდეს არ შედგება. აი ესეთი სიტუაცია სად არის? ხო, რომ ეს ურთიერთობა არ შედგება არასოდეს და ასე შემდეგ. თითქოს იცით, ხელიც აქვს ჩაქნეული, მაგრამ აი იმიტომ ამასთან დაკავშირებით ვამბობ. Შეიძლება ეს პიროვნება გავიდეს ისე ერთჩვენი ერთ დღეს თქვენი ცხოვრებიდან და აღმოჩნდებით მარტო. და მაშინ იგრძნობთ თქვენ, რომ და რაღაცა სიცარიელის იგრძნობთ, იცით, ძალიან სერიოზულ სიცარიელის იგრძნობთ, ამიტომ გირჩევთ, რომ ამ ადამიანს დაუგდოთ ყური, ხო? დაუგდოთ ყური და მოუსმინოთ მის სულს, რისი თქმა სურს. იმიტომ რომ ასეთი გრძნობა იშვიათად ეძლევა ცხოვრებაში ქალს. ასეთი სიყვარული, ასეთი ასე ვთქვათ შეყვარებული რა. თითო ოროლა, შეიძლება არც კი. აი ნახეთ პიროვნება, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს, რომ თქვენი გული მოიგოს. მაქსიმალურად თავზევით ძალა აღარ არის უკვე. და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ მის ცხოვრებაში რაღაც ახალი ცვლილებები იწყება, ახალი პერიოდი იწყება და ვნახოთ აბა ერთი მის ცხოვრებაში რა ახალი პერიოდი იწყება. ნახეთ, საკმაოდ წარმატებული ადამიანი იქნება ეს ადამიანი.
ეს ადამიანი არ დაიკარგება, პირიქით უფრო კარგადაც იქნება თქვენგან რომ განთავისუფლდება, რაც გულისხმობ ვიცით, როცა ამ გრძნობებიდან განთავისუფლდება ადამიანი, აი ამ რაღაცა დიდი სიყვარულიდან, ხო? ის უფრო თავისუფლად იქცევა მერე, უფრო მოემართება ხელი ფინანსურად, კარიერულად, იმიტომ რომ თავისუფლდება ეს ფიქრები. Ეს ადამიანი თქვენ გიგზავნით ენერგიას, თქვენ ამ შემთხვევაში ხართ მის მიმართ ენერგო ვამპირი. Da, tu când rămâi cea ce sneba, tu ai energie, stai și uiți că am o igene, s-o hotebit. Da, e ca și tu când zepi crop, se razedă și fi crop, e s-o gaxo de principii, razedă și fi crop, icari și uini energia, vizedă și fi crop, mi-i scurti tvart cenț. Aia este. E amadame, ma tu ceaxna, e stai și fi crop, e simas nici nu sunt energeticul zapepsat ceaxni, tu când tan mi marteba și da, e simas neba tavi supare. Tu când gai. Ხო და თუ ის განთავისუფლდა თქვენგან, ნუ ჩათვალეთ რომ მორჩა უკვე. არავითარ შანსი აღარ გექნება თქვენ, აღარც როგორც რეზერვი გამოგადგებათ ეს ადამიანი და აღარც იქნება შანსი. იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი ბოლო. ყველაფერს განიხილება, ეხლება ადამიანი, ხო ესე. ვამნახოთ. აი და ჩანს კიდევაც ბოლო. აი თქვენგან თქვენი ზურგშექცევი თქვენ მიაღწევთ იმას, რომ ეს ადამიანი საბოლოოდ ითმის თქვენზე უარს. Ანუ რა ხდება ეცით ახლა სიტუაციაში? როგორია ის პიროვნება, თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება? თქვენთან გაინტერესებთ ის ჩაფიქრებული პიროვნება, თან არც გინდათ. ხო ხდებით, თან არც გინდათ, თან გაინტერესებთ როგორია. Მე გეუბნებით, რომ არც ძალიან კარგი პიროვნება და ვნახოთ აბა. Ნახოთ და რო გირჩევთ თქვენ რომ ეს სიტუაცია გაივლის, შემოკარგონ თქვენ რაღაცა პერიოდს გადიხართ, რაღაცა ისეთი დაფიქრებული რომ არ გინდათ დაუშვათ აწყენინოთ ამ პიროვნებას, მაგრამ რას ვიზავთ, როცა ეს ჩვენ კი არ გვინდა, ჩვენს ტვინში ხდება ეს ყველაფერი. რაღაცა გვაკეთებინებს, ხო? რაღაცა გაკეთებინებთ თქვენ ამ ნაბიჯებს, გაგმევინებთ რაღაცა. Ну, гаციეთ, გამოციეთ, აქ ხდება ის, რომ მოკლედ თქვენ არ გაქვთ გრძნობა მის მიმართ და როცა ვეკითხებით ტაროს, რომ როგორია ჩაფიქრებული პიროვნება, მაშინ ნურს გაინტერესებთ. Rato gaintereset. Tamashobt mis nervebse. Mis nervebse tamashobt es khoar sheizleba. Dadgeba dro ro mere sva itamashebs tkuens nervebse. Imito ro samparo ase mushaobs. Razats chven vuketebt svas, imas gavuketeben chvens. Amiton ise moeketsit svebs, chemokargeb rogos tkuen gindat ro mogektset. Adamianebi. Ai es principi arda gavitsqdet. Ყოველთვის ისე მოიქეცით, როგორც თქვენ გინდათ რომ მოგექცენ ადამიანები. მოკლედ ასეთი სიტუაცია ჩანს. დიდი მადლობა რომ იყოთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, ჩვენ გამიხილეთ ესეთი ურთიერთობა. ალბათ ვიღაცებს ეზონერდებოდა, ვიღაც ამოიცნობდა თავის თავს ამ პერსონაჟებში, როგორც ქალის როლში, ასევე მამაკაცის როლში, ამ აღმოაჩენდა თავის თავს და ასეთნაირად ეზონერდებოდა ეს ინფორმაცია. Და ტარო გაიშალა, ესე იგი ასეთ თემაზე ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა. როგორია თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება? გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეულ თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. შეგიძლიათ დამირეკოთ და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და დამშვიდებული და გაწონასწორებულიც. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიძლება მოკლედ რამიჯნო გავიმეორო. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.